შეერთებული შტატები საქართველოს სოფლის მეურნეობის განვითარების მხარდაჭერას და დახმარებას მომავალშიც განაგრძობს. გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის მინისტრი სახელმწიფო დეპარტამენტში შეხვედრებს მართავს. საუბარი შეეხო აზიურ ფაროსანას წინააღმდეგ ბრძოლასაც. ყურადღება გამახვილდა ახალი პროგრამის განხორციელებაზეც, რომელიც მიზნად ისახავს საზღვისპირა რეგიონებში მოსახლეობის ეკონომიკური მდგომარეობის გაუმჯობესებას. ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტში შეხვედრისას მკაფიო დაფიქსირდა ამერიკის მხრიდან ურყევი მხარდაჭერა საქართველოს მიმართ, რაც გამოიხატება რამდენიმე ძალიან მნიშვნელოვან პროექტში, რომელსაც საქართველო მიიღებს დახმარების სახით ამერიკის როგორც სოფლის მეურნეობის სამინისტროსგან, ისე USAID-სგან. ეს იქნება მნიშვნელოვანი საგრანტო დახმარებები ქართველი ფერმერებისათვის, რომ მათი კონკურენტუნარიანობა გაიზარდოს და მნიშვნელოვან წილად ეს ხელშეუწყობს ჩვენი სასოფლო სამეურნეო სექტორის განვითარებასაც. დაიწყო ამერიკის შეერთებული შტატების საქართველოს გარემოს სოფლის მეურნეობის მინისტრის ვიზიტი, იმართება უმნიშვნელოვანი შეხვედრები როგორც სოფლის მეურნეობის დეპარტამენტში, სახელმწიფო დეპარტამენტში, განვითარების პროგრამების ასე ვთქვათ მთავარ ოფისში. გამომდინარე იქიდან, რომ ამერიკის შეერთებული შტატები მტკიცედ აგრძელებს საქართველოს მხარდაჭერას, განსაკუთრებით სოფლის მეურნეობის პროგრამებში, მნიშვნელოვანია ეს ვიზიტი, რომ ეს მხარდაჭერა გაგრძელდეს 2018-19 წლებში.